ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე თამაზ მწყერაშვილი დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოდან ადიგენში გამგებლის პოსტისთვის იბრძოლებს. პარტიის რეგიონულმა კოორდინატორმა დღეს იგი წევრებსა და მხარდამჭერებს ოფიციალურად წარუდგინა. ჯიმშერ გოგოლაური განმარტავს, რომ აღნიშნულ პოსტზე რამდენიმე კანდიდატურა მოიაზრებოდა, თუმცა საბოლოოდ პარტიის გადაწყვეტილებით თამაზ მწყერაშვილი შეირჩა. ბატონი თამაზი რატომ შევარჩიეთ, ახლა გაქცევთ პასუხს. იმიტომ რომ ეს პიროვნება 2006 წლიდან ებრძოდა იმ პირსისხლიან ხელისუფლებას და ყოველთვის იყო ოპოზიციონერი. ყოველთვის იბრძოდა სიმართლისათვის და სამართლიანობის აღდგენისათვის. აი აქედან გამომდინარე, ჩვენ შევჯერდით და ავირჩიეთ ბატონი თამაზი. თამაზ მწყერაშვილი ადიგენში ეროვნული ფორუმი ქართული ოცნების ადიგენის ორგანიზაციის ხელმძღვანელი იყო, თუმცა მან და გუნდის 30-მა წევრმა პოლიტიკური გაერთიანება დატოვეს. ამბობს, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის ეროვნულმა ფორუმმა მთელი შემადგენლობით იმუშავა, თუმცა გამარჯვების შემდეგ ქართულმა ოცნებამ მის გუნდს იგნორირება გაუკეთა და ხელმძღვანელ თანამდებობაზე ის პირები დანიშნა, ვისაც კოალიციის გამარჯვებისთვის არ უბრძოლია. პოლიტიკური გაერთიანებიდან წამოსული 30-მდე წევრი დემოკრატიულ მოძრაობას შეუერთდა. გამგებლობის კანდიდატი აღნიშნავს, რომ ადიგენში წლების განმავლობაში ეროვნული ფორუმი ერთადერთ ოპოზიციურ ძალას წარმოადგენდა. რადგან ზედმეტი აღმოჩნდა, ჩემი შეხედვით პირდაპირ და მებრძოლი ადამიანი ამ ხალხის ზედმეტი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ისინი უჩემოდ შენებრად გრძნობენ თავს. რა დაგჩენია ამის შემდეგ, რა დაგჩენია? როცა ფორუმა ვერ დაბინცვა, აქ სამართალი ფაქტიურად არ არსებობს და უფრო ვარესი ხდება, რაც წინახელისუფლებაში ხდებოდა. იძულებული გახდეთ მიგვეშურებია იმ პარტიისთვის, რომელსაც შეწევს ძალა, ნამდვილად რომ მებრძოლი ხალხი ყავდეს გვერდში და ბრძოლით კიდევ რაღაც მიაქციოს, რომ ძველის და ახალის ერთად გასასტუმრებელია. იმიტომ რომ აქ ძველი და ახალი არ არსებობს, ერთია იგი. აი დაქორწინებული არ ერთმანეთზე ნაცნობზრდება და ქართული გაცნობა. ადიგენის რაიონის მაგალითი. დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს წარმომადგენლებმა დღესვე ქართული ოცნების ორწლიანი მმართველობა შეაფასეს. მათი თქმით, მმართველი პარტიის დაპირებები არ შესრულდა და მუნიციპალიტეტში არც ერთი პრობლემა მოგვარებულა. პარტიის წარმომადგენლების თქმით, სოფლებში ამ დრომდე მოსაწესრიგებელია შიდა გზები, სანიაღვრე არხები, სასმელი წყლის სისტემები, არ ფუნქციონირებს ამბულატორიული ცენტრები და დასასვენებელი სკვერები. ადიგენის მუნიციპალიტეტში ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემას კი მათი თქმით საშეშე მერქნის ტყიდან გამოტანა წარმოადგენს. როგორც დემოკრატიული მოძრაობის ადიგენის შტაბის ხელმძღვანელი განმარტავს, წინასარჩევნო კამპანიისთვის გუნდი აქტიურად მუშაობს. უკვე დაკომპლექტებულები ვართ, როგორც მაჟორიტარისი პროპორციული სით, დაგეგმილიც აქვს და უკვე შედგენილი გვაქვს გრაფიკი, სად როგორ რომელ თემში რა დროს სად უნდა მივიდეთ და უკვე დავიწყებთ 1-2-3 დღეში აქტიურად ყველა თემს მისვლას და ხალხთან შეხვედრებს. რომ ოცნების გვერდში დავდექი და ვიბრძოდი ჩემი ხალხის კეთილდღეობისათვის და დიდი მედებს ვამყარებდით, ეს მედები ნამდვილად არ გაამართლეს. არც პროფესიით ნიშნავენ ხალხს, არც სამართლიანობა არ არის, არც სოფლებში რაიმე ისეთი განუკითხაობა არის. შეფუთეს ეს ნაციონალები, ისე მოიყვანეს და თუ კრიშა არა ყავს და თუ ინმე ფარველი არა ყავს, კაცი შვილი ყურადღებას არ გაქცევს. დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს რეგიონული ორგანიზაციის წარმომადგენლებმა 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე პარტიის კანდიდატების დასახელება ადიგენის მუნიციპალიტეტიდან დაიწყეს. ამ დროისთვის არჩეულია სიის პირველი ნომრებიც. როგორც პარტიის რეგიონული კოორდინატორი განმარტავს, უახლოეს მომავალში ცნობილი გახდება ახალციხის მერობის კანდიდატისა და სამცხე-ჯავახეთის დანარჩენი 5 მუნიციპალიტეტის გამგებლობის კანდიდატთა ვინაობა.